გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენს ვიდეოში ვგეგმავთ შესწავლას, თუ როგორ შეიძლება მოგება ონლაინ კაზინოში, კერძოდ კი საქართველოში. ჩვენი ვიდეოს სათაური არის პოპულარული სლოტები ქართველებისთვის და სწორედ ამ თამაშებზე და სტრატეგიებზე ვისაუბრებთ. ონლაინ კაზინოში წარმატების მიღწევა დამოკიდებულია რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორზე. პირველი, აუცილებლად უნდა გაარკვიოთ, რომელ სლოტებს აქვს მაღალი გადახდის პროცენტები და რომელი თამაშები მოუტანენ ყველაზე ხშირად მცირე, მაგრამ სტაბილურ მოგებებს. ეს სტრატეგია ეხმარება მოთამაშეებს გაზარდონ თავიანთი შანსები სერიოზული თანხის მოგებისთვის. ვიდეოს ბოლოში შეგიძლიათ თავად სცადოთ ეს სლოტები და იხილოთ, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი რეალურ თამაშში. მეორე სტრატეგია მოიცავს ბიუჯეტის მართვას. მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ, რამდენი შეგიძლიათ დახარჯოთ და არასოდეს გადაუხვიოთ განსაზღვრულ თანხას. მაგალითად, შეგიძლიათ განსაზღვროთ ყოველდღიური ან ყოველკვირეული ბიუჯეტი და შესაბამისად გააკეთოთ ფსონები. ეს ტექნიკა დაგეხმარებათ კონტროლში დაიჭიროთ თამაშის პროცესი და თავიდან აიცილოთ არასასურველი დანაკარგები. მესამე სტრატეგია არის სლოტების მრავალფეროვნების გამოყენება. სხვადასხვა ტიპის თამაშები განსხვავებულად მოქმედებს და მათ აქვთ სხვადასხვა ბონუსები და სპეციალური ფუნქციები. გამოცადეთ სხვადასხვა სლოტები, შეისწავლეთ მათი სპეციფიკა და მოძებნეთ ის, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება თქვენს სტილს. ვიდეოში ჩვენ გაგაცნობთ რამდენიმე ყველაზე პოპულარულ სლოტს, რომლებიც განსაკუთრებით საინტერესოა ქართველ მოთამაშეებისთვის. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ დაიცვათ მოთმინების სტრატეგია. ონლაინ კაზინოში მოგება არ ხდება ერთიანად. ხშირად მცირე, სტაბილური მოგებები უფრო ეფექტურია, ვიდრე სწრაფი, დიდი ფსონები. შეეცადეთ თამაში განიხილოთ, როგორც სტრატეგიული პროცესი, სადაც თითოეული ფსონი მნიშვნელოვანია. თუ დაინტერესდით, შეგიძლიათ ქვემოთ ვიდეოს აღწერაში მოძებნოთ თამაშის ბმული და თავად სცადოთ, როგორ მუშაობს ეს სტრატეგიები რეალურ პირობებში. ნუ გეშინიათ გამოცდილების მიღებისა, რაც უფრო ხშირად თამაშობთ, მით უფრო კარგად გესმით თამაშის მექანიზმი და თქვენი შანსები მოგებისთვის იზრდება. ამ ვიდეოს განმავლობაში ჩვენ გიჩვენეთ, როგორ შეიძლება შეარჩიოთ სლოტები, როგორ მართოთ ბიუჯეტი და როგორ გამოიყენოთ მოთმინების სტრატეგია, რათა ონლაინ კაზინოში უფრო მეტი სარგებელი მიიღოთ. კიდევ ერთხელ გვინდა მოგიწოდოთ სცადოთ თამაშები ქვემოთ მოცემული ბმულით და შეამოწმოთ საკუთარ თავზე, რამდენად წარმატებული შეგიძლიათ იყოთ პოპულარული სლოტები ქართველებისთვის. თამაშს ახლავე შეგიძლიათ მოხვდეთ და გამოიყენოთ სტრატეგიები, რომლებსაც წარმოგიდგინეთ. გაიხსენეთ, რომ გამოცდილება მნიშვნელოვანია. ამიტომ არ დაივიწყოთ მოთმინება, ფრთხილად ფსონების გაკეთება და სხვადასხვა სლოტების გამოცდა. წარმატებები და ბევრი მოგება.